Svir paso, badonebo da kad badonebo, medija gavširi objektivi, mogu sad nabat kada cemit politikuri gami. Čem tan ertatun da emuša o badongi, arašiz je smagram dres etroba arikneba. Stumari ga hod badoni, David Tarhan Mouravi, badoni Daviti, mogu sad nabat kada nari sakartelus patriota alijansi stavno žonari. Kamar džobat. Მოგესალმებით ბატონო დავით. ბატონო დავით, გამოგიტყვებით, რომ თქვენზე დიდი მოთხოვნილება. არ ვიცი რა. ეს ხნებავთ ღამის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური ღამის გათინაურად მიიღეთ, მაგრამ არის დიდი მოთხოვნილება და იმიტომ რომ თქვენ რაღაცა ესეთი რაციონალური და კონკრეტული წინადადებები გაქვთ ხოლმე. მე არ ვიცი ხა დღეს ჩვენ არ შევთანხმებულ ვართ რა თემაზე ვისაუბრებთ, მაგრამ თემები საბედნიეროდ თუ სამწუხაროდ ბევრია პოლიტიკური თემა, იმიტომ რომ დაძაბულ ეპოქაში ვცხოვრობ, დაძაბულ ვითარებაში ვცხოვრობთ. კოაბიტაციის რეჟიმი თავისთავად იწვევს მრავალ გაუგებრობას. ამასთანავე საპრეზიდენტო არჩევნები ახლოვდება, საპრეზიდენტო კანდიდატები გამოიკვეთა. მე არ ვიცი დამთავრდა თუ არა დასახელება, შეიძლება კიდე დაემატოს ვინმე. ყოველ შემთხვევაში 50 დღით ადრე არჩევნებამდე დამთავრდა. ყოველ შემთხვევაში 10 სექტემბრამდე შეუძლიათ კიდე რომ დაასახელოს. ყოველ შემთხვევაში ძირითადი კანდიდატები, ასე ვთქვათ, უკვე გამოკვეთილია. ქართულმა ოცნებამ თავის კანდიდატი დაასახელა. უმცირესობას, ანუ ნაციონალურ მოძრაობას თავის კანდიდატი ჯერ არ დაუსახელებია, მაგრამ შერჩევის პროცესში არიან. ამ პროცესსაც ახლავს გარკვეული გაუგებრობები. გუშენ ზუგდიდში იყო დაძაბული ვითარება, დღეს ბათუმში გამეორდა იგივე. ბევრია თემა საშინაო თუ საგარეო პოლიტიკაში. მოდით აქედან დავიწყოთ, თქვა, აი საპრეზიდენტო კანდიდატები და საპრეზიდენტო მომავალი საპრეზიდენტო არჩევნები, თქვენ როგორ უყურებთ ამას? და პირდაპირ დაგისვამ შეკითხვას, თქვენ ხომ არ გეყოლებათ თქვენი კანდიდატი? ჯერ პირველ რიგში რა მინდა იცითხოთ, რომ კოაბიტაცია თუ კოაბიტაცია კოაბიტაციონ არის ეს ფრანგულად და კოჰებიტეიშენ არის ინგლისურად. არ ვიცი ქართულად რატოა კოაბიტაცია, კოაბიტაცია, არ ვიცი. გასაგებია რომ ეს თავს მოხვეული ამბავია, მაგრამ ჩვენ გვაქვს საშუალება მოვიხვიოთ ეს თავს ან არ მოვიხვიოთ. საუბარი სწორედ იმაზეა, რომ ჩვენ თვითონ ვიხვევთ არა ამას თავზე. რატო ვიხოთ, ვინ გვაძალებს, ან ვინ გვავალდებულებს? ჩვენ თვითონ ვინ? საზოგადოება თუ მეორე პოლიტიკური ძალა? ამ შემთხვევაში ხელისუფლება. ამ შემთხვევაში ხელისუფლება. გეთანხმებით? აი, ეხლა ხან ვიყავით ჩვენ ისრაელში. ორი დღეა ჩამოვედით. თუ საერთოდ ერთი დღეა ჩამოვედით გამთენიისას. Ну, იქ იყო შეხვედრები, სხვა შორის ძალიან სერიოზული ინტერვიუ ჩაწერა სოსო ზაალიშვილმა შინაგან საქმეთა მინისტრის პირველ მოადგილესთან და ეს ინტერვიუ გავა ეთერში და საზოგადოება ნახავს. იქ იყო სხვა შეხვედრები, მათ შორის ჩვენ გვინდა რომ სტუდია გავაკეთოთ თბილისი, იერუსალიმი. მაგრამ მე ხა რატო გავეხსენეს? აი, ისრაელში არ არის კოაბიტაცია. თუმცა დასავლეთი დიდი ხანია, განსაკუთრებით ობამას პრეზიდენტობის შემდეგ, ისრაელისგან ითხოვს სხვადასხვა ტიპის დათმობებს პალესტინის მისამართით. მაგრამ ისრაელი საერთოდ ჩვენთვის უნდა იყოს სამაგალითო ქვეყანა. ჯერ უნდა ვთქვათ, რომ წარმოიდგინეთ, ამ სახელმწიფოს ქვია ებრაელთა სახელმწიფო ისრაელი. აი ესა ქვია, ებრაელთა სახელმწიფო ისრაელი. ძალიან მნიშვნელოვანია ეს სახელწოდება. ვინმე ბედავს მსოფლიოში, არა აქ ამას მნიშვნელობა, ამერიკელი, ფრანგი, გერმანელი თუ ჰოლანდიელი, რო უთხრას ისრაელს, რომ რატო ქვია შენ ებრაელთა სახელმწიფო ისრაელი? ვინმე ბედავს, რომ ებრაელები დაადანაშაულოს რასიზმში? ახლა წარმოიდგინეთ, ჩვენ ებრაელები თვითონ ადანაშაულებენ ხოლმე სხვებს, ჩვენ რო დავარქვა ჩვენ სახელმწიფოს ქართველთა სახელმწიფო, თუმცა ისრაელში სახელმწიფო ენაა მათ შორის არაბული ენა, ხო? მოგიხსენებათ, არაბები ცხოვრობენ, იორდანელი არაბები, რომლებიც დღესთავისთავს პალესტინელებს ეძახიან და ამბობენ, რომ პალესტინელი ეს უკვე სხვა ეროვნებაა. სინამდვილეში ესენ არიან ჩვეულებრივი იორდანელი არაბები, ხო? და არაბულ ენაზე, არაბული ენა სახელმწიფო ენაა, ისევე როგორც ებრაული ენა, წარწერები ყველგანაა როგორც ებრაულად, ისე არაბულად.
მიუხედავად ამისა, სახელმწიფო ებრაელთა სახელმწიფო ისრაელი. ახლა ჩვენ რო დავარქვათ ჩვენ სახელმწიფოს ქართველთა სახელმწიფო. Მათ შორის სახელმწიფო, რომელშიც აფხაზები ცხოვრობენ და სახელმწიფო ენა იქნება ეს, ამ თქვათ ოსები და ოსურიც. ჩვენ ვინმე მოგცემს უფლებას რო დავარქვათ ჩვენ თავს ქართველთა სახელმწიფო, ატყდება წარმოუდგენელი ამბავი. ერთ მნიშვნელოვნად შეიძლება ითქვას, რომ არ მოგცემს. რო ჩვენ ვართ რასისტები და მთელი ამბავი. მეორე მაგალითი, ისრაელი არის პრაქტიკულად რელიგიური სახელმწიფო. ისრაელში იცით თქვენ, რომ ეხა ებრაული იუდაიზმიც ბევრი მიმართულებებისგან შედგება, მათ შორის მიმართულებებია ისეთი, რომ საერთოდ არ მიდიან ჯარში და ომში. და მიუხედავად ამისა, იმისთვის რომ, იმის გამო რომ ესენი არიან მორწმუნენი, სახელმწიფო კიდე მათ დახმარებას, ფულად დახმარებას აძლევს. რეალური რელიგია, გასაგებია რომ იერუსალიმი ხო მსოფლიო დედაქალაქია, რელიგიური თვალსაზრისით იქ არის მართლმადიდებლობა, კათოლიციზმი, ისლამი, იუდაიზმი, მაგრამ ზოგადად ისრაელის სახელმწიფოში შაბათ დღეს არავინ არ მუშაობს, იმიტომ რომ შაბათი რელიგიური თვალსაზრისით ებრაელებისთვის წმინდა დღეა და ღმერთს უთმობენ ისინი, ხო? ჩვენთვის ეს დღე კვირაა. ქუჩაში რომ გაევლი შენ ისრაელში, ჩაცმულობით მიხვდები როგორაც ვე ამ ხალხს, რომ ეს არის რელიგიური სახელმწიფო. ამ სახელმწიფოში იუდაიზმის, ანუ ძველი აღმის კანონებს იცავს ყველა. და მსოფლიოში ვინმე გაუბედავს ეხლა მათ რო ჭკუა დაარეგოს და უთხრას რომ ამას ნუაკეთებთ, ეს რელიგიური ექსტრემიზმიაო? ან რელიგიური ფუნდამენტალიზმია. აი ვინმე ამას გაუბედავს, მაშინ როდესაც აქ ტოლერანტობა და მსოფლიო ისტორიულში არასოდეს მართლმადიდებლო ეკლესიას არავინ არ შეუვიწროვებია, ყოველდღე ჩვენ გვეუბნებიან რომ ეს არ მოგწონს, ის არ მოგწონს, ის არ მოგწონს და გინდა თუ არა უარი უნდა ვთქვა საერთოდ რწმენაზე და საერთოდ მართლმადიდებლობაზე და ასე შემდეგ. სეკულარიზმი რა არის აბა სხვა? საქმე იმაშია რომ ბევრ ადამიანმა საერთოდ არ იცის რა არის სეკულარიზმი და ამ ტერმინებს გამოდიან და რახარუხით ისროიან სეკულარობა, სეკულარიზმი. თავის დროზე სეკულარობა იყო რა, რომ რელიგია და სახელმწიფო მართლობა ერთმანეთთან არ იყოს შერწყმული და განცალკევებული იყოს. მაგრამ ნელ-ნელა ეს სეკულარობა და ათეიზმი ფაქტურად ერთ და იგივე გახდა. იმიტომ რომ ბოლოს გამოქვეყნდა სეკულარული ჰუმანიზმის, ესე ვთქვათ, 10 პრინციპი, 10 მცნება და ამ პრინციპებში პირდაპირ წერია, მაგალითად, ფაქტობრივად წერია, რომ ღმერთი არ არსებობს. ანუ ეს ათეისტური პრინციპებია და დღეს სეკულარობა არის ერთ-ერთი სერიოზული, აი ფუძემდებლური რაღაცა, რასაც ასე ვთქვათ, აწვება და შენ გინერგავენ თავში და გეუბნებიან, რომ საქართველოში უნდა იყოს სეკულარობა, სეკულა სინამდვილეში გეუბნები, სეკულარობა არის ღმერთზე უარის თქმა და რწმენაზე უარის თქმა. აბა ვინმე გაბედოს და ისრაელს მიაწვეს და მოთხოვოს სეკულარობა, ვინმე გაუბედავს ამას? ვერ გაუბედავენ. ახლა მეც გეუბნები, იქ ვართ ისრაელში და ნუ ისრაელი და პალესტინა ვერ თანხდებიან ერთმანეთზე, გასაგებია. და ეხლა უნდა გვესმოდეს ჩვენ, რომ ისტორიულად აქ ისრაელი მართალი, ეს არის ებრაელთა ტერიტორია, რომელიც საუკუნეების განმავლობაში იპყრობდა ამას ხან არაბები, ხან თურქები და ვისაც არ ეზერებოდა, ყველა იპყრობდა. გასაგებია, რომ ეხლა ამ ისტორიული ისრაელის ტერიტორიაზე ცხოვრობენ იორდანელი არაბები, რომლებიც ამბობენ, რომ ვართ პალესტინელები და ითხოვენ სინამდვილეში ვითონ ავტონომიას, ავტონომია აქვთ, მაგრამ რეალურად უნდათ რომ დამოუკიდებლად გამოეყონ. პროცესი მიდის და მას მე რაც ობამა მოვიდა ხელისუფლებაში, რომელიც ნათელია სრულიად ეხლა თუ ვინმე ვერ გაიგო დღეს კიდე, რომ ობამას სწორედაც რომ ანტიებრაული პოლიტიკის მიმდევარია, ზოგადად მე პირდაპირ ვამბობ, რომ ანტიდასავლური პოლიტიკის მიმდევარია, თუმცა ბევრს ეს მიმდევარია, ბევრს არ უნდა ამის გაგება და რეალურად ყველა მისი ქმედება, მათ შორის ისლამურ სახელმწიფოებში, მიმართული იყო სტაბილურობის დანგრევისკენ. თუნდაც ის რაც მოხდა ეგვიპტეში, როდესაც მან დასავლეთის მომხრე პრეზიდენტი ჩაანაცვლა ისლამური ძმებით, ახლა სწორედ ისრაელის მოქმედებების შედეგად შეიცვალა იქ, იმიტომ რომ ეს ისლამური ძმები რეალურად ჩვეულებრივი ტერორისტული ორგანიზაცია იყო. ეხა ის შეიცვალა, ახლა ამერიკა ცდილობს, რომ ეს არეული ვითარება, ამას ეხლა მე რასაც გეუბნები, ამას პირდაპირ ებრაელები ასე ფიქრობენ და ასე ამბობენ ტელევიზიაში. ასე რომ ეს არ არის ჩემი პირადი მოსაზრებები, აი ეს არის ისრაელის ხედვა არის ესეთი, რომ ყველაფერაც ამერიკამ გააკეთა ეგვიპტეში იყო ისრაელის საწინააღმდეგოდ მოქმედებული. დღეს კიდევ უარესია, ნუ სამხედროებმა ჩაიგდეს ხელში ძალა უფლება, მაგრამ ისრაელ ებრაელები თვლიან, რომ ეს უკეთესი ვარიანტია მათთვის ვიდრე ისლამური ძმები.
ებრაელები ამბობენ, რომ თვითონ ხარს უჭერდნენ ასეთ ქმედებებს და ამერიკა იძულებით უჭერს ახლა ხარს, თორემ ამერიკას ისევ ის ისლამური ძმები უნდა. ებრაელები თვლიან, რომ ის რაც სირიაში ხდება ისრაელისთვის ცუდია და თვლიან, რომ მთელი ამ ხნის განმავლობაში ის რომ ისრაელმა არ დაარტყა ირანს ამერიკის ზეწოლის გამო და პირადად ობამას გამო, ესეც ცუდია. Და ღიად ამბობს ისრაელი, რომ ობამა ყველაზე ცუდი პრეზიდენტია მათთვის, როგორც მოკავშირე პრეზიდენტი და იცით, რომ წინა არჩევნებში ღიად უჭერდნენ რომნის, ხო, ისინი მხარს. ღიად, ყოველგვარი და არაფერი დაფარული არ იყო. Მაგრამ ეხლა რა ხდება? აი, ჩვენ ეს დაგჭირდა აქედან წავედით. ერთი წუთი იქ ეხლა მნიშვნელოვანი რაღაც ხდება. დიახ. ეხლა რა ხდება იქ? ეხლა ევრო გაერთიანებული ევროპა, ასე ვთქვათ, ცდილობს მიიღოს რეზოლუცია ამერიკის ზეწოლით. Და დიდი დებატებია ისრაელში, ეხლა რა რეზოლუციაა, რომ აიძულებენ ისრაელს, რომ როგორმე პალესტინის დამოუკიდებლობისკენ, ნუ თქვენ იცით, მანამდე შარშან კიდე წელს დასაწყისში ისრაელმა მაპატიეთ პალესტინამ გაეროში მიიღო სტატუსი, კი, დამკვირვებელი სტატუსი, რომელსაც თითქმის პრაქტიკულად დამოუკიდებელ სახელმწიფოებს ნაბიჯია მისი დამოუკიდებლობის წინსვლისთვის. ეს გააკეთა ისრაელის საწინააღმდეგო როგორც ამერიკის ადმინისტრაციამ და მეორე გასკდა სკანდალი, რომ თვითონ ამერიკის ადმინისტრაცია 90 ქვეყანას, მათ შორის საქართველოს, თხოვა, რომ პალესტინისთვის დაეჭირა მხარი ჩუმად, საიდუმლოდ. და კლინტონი აკეთებდა ამას და ჩვენს დაუჭირეთ მხარი და იქ მინისტრი უნდა ჩამოსულიყო საგარეო საქმეთა, ისრაელის აღარ ჩამოვიდა, რაღაცა ურთიერთობები ამის გამო გაფუჭდა. ეს ჩვენ გავაკეთეთ ამერიკის მოთხოვნით. ეს იყო, ეს იგივე ხა წარმოიდგინე, რომ ვიღაცამ აფხაზეთს დაუჭიროს, სოხუმსან ცხინვალს გაეროში დაუჭიროს, აი ეს გავაკეთეთ ჩვენ. ეხა ეს პროცესი გრძელდება. ევროპა ეხლა ეუბნება ისრაელს, რომ ამ პალესტინასთან რაღაც დამოუკიდებლობის კუთხით გაერკვია, თუ არა და გრანტებს შეგიმცირებ, ამას ვიზავ, იმას უმოკლედ მთელი მუქარებია და მთელი ამბავია ისრაელში ატეხილი ეხლა ამის თაობაზე, მაგრამ ისინი უკან კი არის ხევი. ისინი თავის ნაციონალურ ინტერესებს იცავენ, ისინი ამბობენ, რომ არ თქვენი გრანტი გვინდა, კიდე კაც მარიცის ვინ უფრო დაზარალდება ამით. მე ამას რატო უყვები, რომ ჩვენც ესე უნდა მოვიქცეთ, თქო. ჩვენ რო გვეტყვიან რაღაცას, ჩვენთან ის კი არ ხდება, რაც ისრაელში, რომ იქ ეხა მთელი ისრაელი არის საშინლად გაღიზიანებული და გაბრაზებული ევროპაზე და იმას ეუბნება შენ მე ჭკუას როგორ მარიგებ, მე ჩემ სახლში რა გავაკეთო, შენზე კარგად მე ვიცი. ჩვენ რო ჭკუას გვარიგებენ და რაღაც სისულელეებს გვეუბნებიან, როგორიცაა რომ ეხა კოჰაბიტაცია სააკაშვილის რეჟიმთან, ჩვენ იმის ნაცვლად რომ იმას უთხრათ, რომ თქვენ ალაოთ ხო არ ახართ, რა კოჰაბიტაცია, ჩვენ ყველაფერზე გუნდრუკს უქნევთ და ვეუბნებით, რომ კი კი კი, ეს არის ის პრობლემები, რომელიც ჩვენთანა, ეს მაგალითები იმიტომ მოვიყვანე, რომ მე ვთვლი, რომ რასაც ისრაელი აკეთებს თავისთვის, ის თავისთავისთვის იბზვის და თავის პოზიციებს ის. ეს არის პატრიოტიზმი. მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, ბატონო დავით, მაგრამ ახლა აი ისრაელის შესაძლებლობები, მისი პოტენციალი და საქართველოს შესაძლებლობები და პოტენციალი, როგორც სადამიწა ისე განსხვავდება ერთმანეთისგან. იქნება საქართველოს ის ხელისუფალი, რომელიც თქვათ თანახმაა ამ კოაბიტაციაზე, თანახმაა რაღაც დათმობებზე, თუმცა შესანიშნავად იცის, რომ ეს არ არის საქართველოსთვის მომგებიანი და არც პოპულარული არ გახლავთ. იმიტომ არის შეზულებული, რომ აი ეს პოტენციალი გათვალისწინებულია. აი მე მაქვს აქეთ შეკითხვა. ჩვენ გვაქვს აღებული ვალდებულება, რომელიც სხვა შორის მიხეილ სააკაშვილმა აიღო თავის დროზე, რომ ჩვენ თურმე უნდა მივცეთ რეგიონული ენის სტატუსი სომხურს, რეგიონული ენის სტატუსი აზერბაიჯანს მაგალითად. რომ ჩვენ უნდა ჩამოვიყვანოთ ეგრეთ წოდებული მესხი თურქი მესხები თუ მესხეთელი თურქები, ეხლა აქ უნდა იყოს გასაგები, რომ ეს რთული საკითხია. ამ ეგრეთ წოდებულ მესხეთელ თურქებში ნამდვილად არიან ქართველები, წარმოშობით ბევრნი არიან და არიან თურქები, რომლებიც არ არიან ქართველები. გასაგებია, რომ ეს რთული თემა, აქ სერიოზული მუშაობაა საჭირო. ვინც ეთნიკურად ქართველია, მან უდაოდ უნდა მიიღოს საქართველოს ჩამოსვლის და ცხოვრების უფლება. აქ კამათი არაა, მაგრამ ისინი, ვინც არ და ძალიან ბევრნი არიან, ვინც არ არიან ეთნიკურად ქართველები და ბევრია, ვინც ამბობს, რომ ჩვენ თურქები ვართ, ხო? ისინი თურქეთში უნდა წავიდნენ და არა საქართველოში. მაგრამ ახლა ჩვენ გვეუბნებიან, რომ აი ვალდებულებაა ესკენი, ესკენი, ესკენი. მე გისურვთ ახლა აქეთ კითხვას. ეხლა რო გამოვიდეს საქართველოს და თქვას, რომ კი, მე
ათი წლის წინ თუ 15 წლის წინ ეს ვალდებულება ავიღე და ეხა უარს ვამბობ, შეიცვალა ვითარება, არ შემიძლია ამის შესრულება. აი ვამბობ უარს. რას გაგუკეთებენ? ახლა შეიძლება პირდაპირ ბომბები არ დაგვაყარონ თავზე, მაგრამ მათ აქვთ ბერკეტები ფინანსური. ბერკე, კაი, ეხა მეს კიდევ ერთ კითხვას გისო. ჩვენ რო ვთქვათ, რომ ეხა ამ ვალდებულებას არ ვიტვირთავთ, ხო ამას ჩვენგან ვინ ითხოვს? ევროსაბჭო, საპარლამენტო ასამბლეა, ხო? Dat je wel moet doen. Toen kwam Gagzel op twee zes. Zo dat zei tot Gavalt, Eurosabjo Saparlement was. Hij Gavalt. Hij nam ook te hebben. Ik zit te bedoelen dat ik me echt dat twee tang amati am thema ze mijers rato. Ik zit hem door zustad mag ik heb swam mets. Champions. Twee tang amato. Me is niet als er maar interesse. Oh, twee niet. Hij mocht te hebben. Absoluut. Wat daar per jaar mocht te hebben. Me get weer hij mocht te hebben. Schegwe chwe te bian. Ru arga chwe dat. Hij me ge one. Schegwe chwe te bian. Nu argachuidet dat goed kwijt, nu kibat on. Aan valde boel hebben ze het kwijt. Aan is mocht het. Aan is mocht het. Met de Arabier is mocht het. Overal wat je nu onder goed modes, kat zit thuis, rogers daaijer, dat daaij kauw. Dus dat degene die dekt smeert. Kie, je nu onder kondes, chamok ali bebuli, je nu mizani, amotzana, kan met haar bis gegema, dat onder wie zodat zeit me. Dus dat met dat kwijt, nee, gaan we ze ulaparako. Je nu thuis een probleem is er, ჩვენ იმ თავარი მიზანი უნდა იყოს ის, რომ უპირველეს ყოვლისა საქართველოს ინტერესები, ქართული ხალხის, ქართული ერის, ქართული საზოგადოების, საქართველოს ყველა მოქალაქის, მე არ გულისხმობ, იგივე არაა პრობლემა, აფხაზია ეს ოსი თუ სომეხი, ვინ საქართველოს მოქალაქეა, მაგრამ საქართველოს ინტერესებია პირველ რიგში და საქართველოს ინტერესების დაცვაა პირველ რიგში, მათ შორის ევროსაბჭო საპარლამენტო ასამბლეაშიც და სადაც გაგიხარდება იქ ყველგან. Ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ინტერესები. Ზუსტად ჯერ უნდა ვიცოდეთ რა არის ჩვენი ინტერესი. ზუსტად ისევე უნდა დავიცვათ და თეთრი შურით შურს ისრაელის, რომელმაც იცის რა უნდა, აქვს თავისი ინტერესები, მისი ინტერესებია თავისი ტრადიციების დაცვა, თავისი ეროვნული ზნეობის დაცვა, თუნდაც თავის სარწმუნოების და რელიგიის დაცვა, თუნდაც ებრაელი ხალხის დაცვა და ებრაელი ხალხის მოთხოვნილებების დაკმაყოფილება და ზუსტად ამაზე იბრძვის ყველა ისრაელის ხელისუფლება. დააკვირდეს, სულ ყველა ხელისუფლება, იქ ხელისუფლება ძალიან ხშირად იცვლება. იცვლება ხელისუფლება. იქ მოღალატე ხელისუფლება არ არის. ჩვენ ვართ რაღაც უბედურებაში რა. ერთი ხელისუფლება მიდის, მეორე მოდის, ეგრე სააკაშვილის ხელისუფლება თყვილა თქვი მოღალატე. ეს არის სუფთა მოღალატე ხელისუფლება იყო სააკაშვილის ხელისუფლება. და მისმა ღალატმა ქვეყანა მიიყვანა ნუ კატასტროფამდე. ეხლა ყავს ახალი ხელისუფლება, რომელიც ჩვენი მოკავშირეა, პირადად ჩემი, და ჩვენ მივიღეთ დიდი წვლილი შევიტანით მის მოსვლაში. მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ახალ ხელისუფლებას ყველაფერზე თავს დაუქნებთ. არაფერში არ გავაკრიტიკებთ. გავაკრიტიკებთ კი არა, შეიძლება მტრებიც კი გავხდეთ. თუ ეს ახალი ხელისუფლება ზუსტად იგივე პოზიციას გააგრძელებს და თუ ეს ახალი ხელისუფლება დასავლეთის ყველა მოთხოვნაზე კანკალს დაიწყებს და ყველაფერზე ხელს მოუწერს, ზუსტად ეგრე იქნება. ჩვენ ვართ მოკავშირეები, გავხდებით მოწინააღმდეგენი. იმიტომ რომ კვლავ ვიძახი, ჩვენ ერს უკან დასახევი გზა არ აქვს. ჩვენ უნდა თავი გადავირჩინოთ და ერთ-ერთი უმძიმესი პერიოდია ჩვენი ერის და ქვეყნის ისტორიული თვალსაზრისით უმძიმესი პერიოდია განვითარების და თავის გადარჩენა კურდღლის პოზიციაში არასოდეს არ ხდება. Dat is een შეშინებული ადამიანის პოზიციაში არასოდეს არ ხდება. Ამიტომ ძალიან მტკიცედ უნდა გვესმოდეს და თუ ხელისუფლებას არ ესმის, მაშინ იმდენი უნდა არ უნდა მოქონდეს, რომ ხალხს ყური დაუგდოს. Აი ხალხი ამბობს, არავითარი კოჰაბიტაცია არ მინდა მე და ხალხი ამბობს, რომ შეურაცხყოფილი ვარ იმით, რომ დადის ეხა ნაცმოძრაობა და რაღაც პრაიმერებს ატარებს სადღაც. ეს ხალხი ციხეში უნდა იჯდეს. აი ეს სუყველა. ვინც იქ პრაიმერებით გამოდის? Dres gushin didi akcija iqo Zugdichi, matsa dres Batumshi iqo akcija, sva choris chveni partiis lideri Adam Arshania egzandeba da soret ert-erti aktivuri gamosvleli iqo am akciaze da svebits, magram da me es zalyan mikharia, magram zogadad vambob ro sheuratsqopilia khalkhi ayam kmedebebit da khelisuflebam quri unda daugdos am khalks da angarishi unda gauzios sazogadoebas, romelsats es ambavi ar motsons. ახლა უნუარულად, მაგრამ მაინც გამოდის ინფორმაცია მასთან დაკავშირებით, რომ ბატონი ბიზინა აცხადებს, აი ძალიან დიდი ეზეწოლა დასავლეთის ამერიკის შეერთებული შტატების ევროპის. ძალიან დიდი ეზეწოლა და ამიტომ იზოლებული ვარ, რაღაც დათმობებზე წავიდე, მაგრამ მე არ ვიცი რამდენად მართალია ეს ხმები, მაგრამ თუ ეს მართალია, მე მინდა ბატონ ბიზინას უთხრა, რომ რაც უფრო მეტი იქნება დათმობა, აქედან მით უფრო დიდი იქნება ეზეწოლა. იმიტომ რომ მათ მოთხოვნებს ბოლო არ უჩანს.
სხვათაშორის გადმოვა დავით აი ძალიან გაუგებარია ჩემთვის ის ამბავი თქვენ რელიგიაში ეხეცევა ხო ისრაელთან დაკავშირებით 17 მაისის აქციის გამო თურმე უნდა გასამართლონ და დაისაჯონ მღვდლები მღვდლები რომლებიც გამოვიდნენ ქართველი ხალხის მენტალობაზე ზეწოლის გამო ფსიქიკაზე ძალადობის გამო გამოვიდნენ ეს არის აბსოლუტური სისულელე აი კითხვა ვინმე გაბედავს რომ ისრაელში LGBT-ებს პარადი მოაწყოს აი იერუსალიმში ვინმე გაბედავს ან ითხოვს ვინმე იერუსალიმში LGBT-ს და მათ პარადებს ითხოვს რატო არავინ არ ითხოვს იმიტომ რომ ვერ გააჭაჭებს იკი არა სომხეთში არ ითხოვენ აი ერევანში არავინ არ ითხოვს ან ბაქოში მოითხოვონ რა თქმა უნდა არავინ არ უნდა დაისაჯოს ეს არის ახლა იდიოტობა წარმოუდგენელი იდიოტობა წამებლებს ვერ ჯიან ესენი და არ ჯიან და რაზეა აქ ლაპარაკი ხო ადამიანი რომელმოც პატიმრებს აწამებდა მიუსაჯეს 3 წელი და 3 წლის მერე კიდე ჩაუწერეს რომ წელიწადნახევარი არ შეუძლია და წელიწადნახევრის მერე იგივე თანამდებობაზე შეუძლია ციხეში მუშაობა და ისევ ესე იგი პატიმრების წამება და ეხლა ესენი ლაპარაკობენ ვიღაცა მგდელი უნდა დასაჯონ ტაბურეთკა რომ ხელში ეჭირა ზუსტად ამაზეა საუბარი რომ მე ვიცი ნამდვილად რომ პრემიერზე არის ძალიან დიდი ზეწოლა და შევდივარ მის მდგომარეობაში. ვიცი რომ მართლა ძალიან დიდი ზეწოლაა, მაგრამ ჩემი პასუხი აქ არის ძალიან ადვილი. ყველაფერში გონივრული კომპრომისი უნდა იყოს. მე არ ვთვლი რომ გონივრული კომპრომისია. მე ბევრჯერ მითხოვს ღია ეთერითაც და არაღია ეთერითაც. არაფერი თანამდებობა არ გვინდა ჩვენ დაგვავალონ დასავლეთში, სტრასბურგში, ბრიუსელში და ვაშინგტონში ამ საკითხების დარეგულირება და მე ყველას ვეუბნები, ორ თვეში დავარეგულირებთ ამ თემას, ორ თვეში. ორ თვეში გავაკეთებთ ისე რომ მთელი მსოფლიო აღიარებს რომ ნაცმოძრაობა არის დამნაშავე. აი დამნაშავეა. დაგვავალოთ ჩვენ. არ ვიცი ხო თქვენ განცხადებებს ისე არისვით ალბათ გაქვთ საფუძველი ეს. რა თქმა უნდა კაცო მე რასაც ვამბობ პასუხისგებელი ვარ ამ სიტყვებზე რომ ამ საკითხებს გადავჭრეთ ჩვენ. მაგრამ ახლა ვის ევალება? ვისაც ევალება ვერ აკეთებს ეს ხალხი ამ საქმეს თქო. ვერც ვისაც ოფიციალურად ევალება და ვისაც არაოფიციალურად ევალება და ნუ ახლა მე არაფერს მარ შემიძლია, ნათელია რომ ვისაც ევალება ის ვერ აკეთებს და ნუ ვიაროთ ასე, სანამ ხალხი არ გაბრაზდება და არ შეიძულებს ახალ ხელისუფლებას ალბათ ესე ვივლით ჩვენ. პრაქტიკულად ნათელია რომ ევროპაშიც, ამერიკაშიც, როგორც ხელისუფლება, ასე გავლენიანი პოლიტიკური წრეები, ასევე მედია საშუალებანი ძალიან ინტენსიურად უჭერენ მხარს ნაციონალურ მოძრაობას ძალიან ბევრ რამეში. იმიტომ უჭერენ მხარს, რომ ნაციონალური მოძრაობა ხარჯავდა ფულს და ხარჯავს ფულს და იცის იქ როგორი მუშაობს. დღემდე ხარჯავს ფულს. რა თქმა უნდა, დღემდე ხარჯავს ძალიან დიდ ფულს და იცის იქ როგორი მუშაობს. და ჩვენ მე ვიცი იქ როგორ უნდა ვიმუშაოთ. მე სხვანაირად სიტყვა რამის გვამინდა. ჩვენი ხელისუფლება ახალი ავალებს იმ ადამიანებს, რომლებმაც არ ეციან იქ როგორ უნდა იმუშაონ. მეტი არაფერი არ ხდება. თორე მე გეუბნებით აი ეხლა ძალიან ადვილია ეს თქო. საკმარისია, აი რა ვთქვა, ღია ეთერში ვიძლევი საჯარო რეცეპტს. ამაზე მეტი რა გავაკეთო, საჯარო რეცეპტს. უნდა დაუკავშირდნენ ცოდნე ადამიანებს, რომლებიც ერთი კონფერენცია უნდა მოვაწყოთ, სადაც უნდა მოვიყვანოთ თუნდაც ის კონგრესის წევრები, რომლებმაც მიწერეს ვანო მერაბიშვილზე ჩვენ ხელისუფლებას წერილი. ახლა ამას ჭირდება მეტნაკლებად გავლენიანი ლობისტები, რომ ეს კონგრესმენები შევკრიბოთ. აი ამ კონგრესმენებს უნდა ვანახოთ თავისი თვალით. ის კადრები, რომელიც ჩვენ გავასაჯაროვეთ და ის კადრები, რომელიც იქ მიწაში მოიპოვეს. და ასევე უნდა დაუსვათ იქ ერთი მესმის, რომ ეს ძალიან ძიმეა, მაგრამ 1-2-3 ადამიანი, რომელიც ნაწამები იყო. რომ მათ მოუყვენ და მე გეუბნები თქვენ რომ ყველაფერი შეიცვლება. აი საჯარო რეცეპტს ვამბობ, რა უნდა გაკეთდეს. თუ ამ რეცეპტის განხორციელება არ შეუძლებთ, მე დამავალო თქო მე განხორციელებ და მეტი რა მოუყვე ხა? თქვენ წარმოიდგინეთ ერთი წუთით რომ ნაციონალურ მოძრაობას და მიხეილ სააკაშვილს ხელში ეჭიროს კომპრომატების მთელი დასტა პაკეტი, რომელიც ბიზინა ივანიშვილსა და მის გუნდს უჭირავს ხელში. ესე იგი ესენი განადგურებული იქნებოდნენ, ხო? იმის მეათე რომ ეხა მე მოუყევი საჯარო რეცეპტი, რა უნდა გაკეთდეს და აი ერთი მაგალითი, კიდე შემიძლია 10 მოუყვე, მაგრამ აი ეს გააკეთე და ის კონგრესმენები იქ და რო გავლენ, სხვა აზრებით გავლენ. სხვა რაღაცა იქნება.
კიდე შემიძლია ბევრი რაღაცა მოუყვება. ყველაფერი უცნაური შეკითხვა დაიმოს, მაგრამ რა ხდება? რა ხდება? ყველა რატო არ აკეთებს? კიდე ერთი ვალერი გეუბნები, უცოდინრობასთან გვაქვს საქმე. ადამიანები, ვისაც დავალებული აქვს ამ საქმეების კეთება, არ იციან ამის გაკეთება და ნუ რა გავაკეთო კიდე? მოვიდნენ აქ ჩვენთან ობიექტივში, ან ჩვენს პარტიაში და ჩაუტარებთ სემინარს, როგორ უნდა იმუშაო. და ვასწავლით რა და როგორ გააკეთა. თუ არ უნდა თაკმოსულა, აგერ უყვები ეთერში, ერთი მაგალითი მომყავს, გონიერი კაცისთვის გასაგებია, რომ უკვე შეუძლია ააწყოს რაკნას შემდგომში, ხო? და გასაგები იქნება, როგორ უნდა იმოღვაწეოს, რომ მიიღოს შედეგი. მე ერთი რამე ვიცი, რომ აი ამ გადაცემას ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანები უსმენენ. არ ვიცი, ეს ქართული ოცნება და მის წარმომადგენლები უსმენენ თუ არა, ბატონი ბიძინა თვითონ უსმენს და იცის თუ არა. მე გარწმუნებ, რომ უსმენს ის ადამიანი, ვინც ხვალ დაუწერს ამ თეზისებს. მაგრამ აქედან ისმის ის ინტონაციები, რომელიც აუცილებლად გასათვალისწინებელია. არ შეიძლება ამის არ გათვალისწინება. აქედან ხალხის აზრი ისმის. სხვათაშორის, აქედან რომ ისმის ხალხის აზრი, იმდენი არც ერთი მედია საშუალებებიდან არ ისმის დღეს. ამიტომ ყურის დაგდება, მე არ ვამბობ, რომ ყველა აზრი ბაჯაღლო ჭეშმარიტებაა, მაგრამ ძალიან ბევრი ჭეშმარიტი აზრი ისმის აქედან და გათვალისწინებს. არ ვიცი, ნელ-ნელა გაითვალისწინებენ ალბათ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვხედავთ, რომ ბევრი შეცდომებია და ეს შეცდომები აშორებს ხალხს ხელისუფლებას. აი ეს არის ყველაზე ცუდი. პოლიტიკაში ყველაზე ცუდია, როდესაც ხალხი, რომელმაც შენ ხმა მოქცა, შენ შორდება. როდესაც ხელისუფლება და ხალხ შორის ჩდება ნელ-ნელა ჯერ პატარა ნაპრალი და ბოლოს შეიძლება უბსკული გაჩნდეს. და აი ეს არ უნდა დაუშვას ხელისუფლება. იგივეა რაც შენ მკითხე პრეზიდენტობის კანდიდატზე. ეხლა ბევრჯერ მითქვავს და ეხლა მე პიროვნულად არაფერს არ ვერჩი მარგველაშვილს, მაგრამ კლავ ამბობ, მარგველაშვილი არც ერთი კრიტერიუმით არ წარმოადგენს საქართველოს პრეზიდენტს. არც ერთი. არც შესახედაობით იმას კი არ ვითხოვ, რომ კაცი ლამაზია თუ არა ლამაზია, ხა ჩვენ კაცები ვართ, ამაზე ხოლმე ვილაპარაკებთ, მაგრამ ის არც შესახედაობით არ წარმოადგენს აი ესეთ ქართველ საქართველოს პრეზიდენტს. როგორ გითხრათ, ხო, საქართველოს პრეზიდენტი უნდა იყოს ადამიანი, რომ შეხედავ ის ნამდვილად აი ესეთი ქართული რაღაცა იერ სახის მატარებელი უნდა იყოს და ქართული მოპყრობის და საუბრის სტილი უნდა კონდეს, რომ ნათლად ხედავდე, რომ ეს არის ესეთი განასახიერებს ის საქართველოს. ჩემ შეხედული, მე შეიძლება ვწდები, მაგრამ მე მგონია, რომ მარგველაშვილს რო შეხედავ, ეხლა ის მაინც და მაინც არტოვებს ისეთ სტაბეშტილებას გესმის, რომ აი ესეთი ჩამოყალიბებული აი საქართველოს სახეთ მე მას არ აღვიქო. აი ესე ერთ კრიტერიუმს მაინც აკმაყოფილებს. რომელს? რომელსაც აკმაყოფილებდა დიმიტრი მედვედევი რუსეთში. და რა იყო ეს კრიტერიუმი, რომ ის ეს კრიტერიუმი იყო ის, რომ სკამს ინახავდა ის მოწონდა პუტინს, ეს მოწონს ბიძინას? არა, მოსვონს არა მარტო, ესე იგი ეს არის პიროვნება, რომელსაც წინააღმდეგობის გაწევის არანაირი პოტენციალი. ხო, მაგრამ საქართველოს ეს ტიპის პრეზიდენტი არ ჭირდება. მე ვფიქრობ, რომ არც მეტყველებით, მიუხედავად იმისა, რომ ფეისბუქში წავიკითხე, რომ ის თურმე ყოფილა დღევანდელობის მამარდაშვილი და სხვა, მე მიმაჩნია, რომ არც მეტყველებით არ განასახიერებს ის საქართველოს პრეზიდენტს და ჩემი კეთილი რჩევა ამის დამი, რომ საქართველოს მომავალი პრეზიდენტი არ უნდა წერდეს, რომ გოგოლ ქალბატონი, რომელთანაც ის ცხოვრობს, მისი ცოლი კი არა, არამედ მისი მეგობარი ქალია. განა იმას ვამბობ, რომ დღეს ახლა ბევრს ყავს მეგობარი ქალი, ზოგს ყავს ცოლი, ზოგს არა, მაგრამ პრეზიდენტობის კანდიდატის ცოტა სხვა რამეა და შეიძლება ეს ესე იყოს, მაგრამ ეს არ არის საჯარო გაცხადების თემა. არ არის, იმიტომ რომ ქართული მენტალობა საერთოდ ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ცხოვრებაში, როცა ვცხოვრობ, ბევრ რაღაცას ვაშავებთ და ვარღვევთ. ყველაფერს ვერ ვიცავთ ქართული ზნეობიდან, მაგრამ ზნეობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ისაა, რომ ყველაფერზე არ საუბრობთ და ყველაფერზე არ ლაპარაკობთ და ყველაფერს არ ხვდით საჯაროდ. ყველაფრის გასაჯაროვება არ არის ზნეობრივი. ეს უნდა გვესმოდეს. არის რაღაცა, რაც სავალდებულოდ უნდა გასაჯაროვდეს და რაც ჩვენ უნდა გავასაჯაროვოთ და არის რაღაცა პირადი, იმიტომაც ქვია პირადი, რომ ის არ უნდა გასაჯაროვდეს. და ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ ყველაფრის და მათ შორის აი ესეთი რამის გასაჯაროვება არ ხერხს. მაგალითისთვის. არც სხვა მოსაზრებები მისი მე არ მიმაჩნია პირადად, ხომ მე მეკითხები, ამიტომ მე ჩემ აზრებს ვლაპარაკობ, შეიძლება ვწდები. სხვა სხვანაირი აზრი აქვს.
მე არ ვთვლი რომ მარგველაშვილი არის საუკეთესო კანდიდატი. ჩემი გაგებით ის არცერთ კრიტერიუმს არ აკმაყოფილებს. ვიღაცა სხვანაირად თვლის. მე ასე ვფიქრობ. მე მაგალითად კარგი იქნებოდა თუ ქართულ ოცნებას ეყოლებოდა სხვა კანდიდატი, რომელიც ბევრად მეტად მეორე მხრივ ხა პოლიტიკაში გაწაფული არის. ეს პლუსი აქვს. იმიტომ რომ არის კანდიდატები, რომელიც საერთოდ არ არიან გაწაფული პოლიტიკაში და პოლიტიკაზე აქვს ძალიან ზერელე და არასწორი წარმოდგენა. არც ეს ვარგა. ჩვენი გაწაფული რას ნიშნავს? რამე პოლიტიკური ბიოგრაფია აქვს ბატონ მარგველაშვილს? არა, მაგრამ ბატონი მარგველაშვილი პოლიტიკაში მონაწილეობდა მთელი ეს წლები, სხვათა შორის გალბატონი ნინო ბურჯანაძის კონსულტანტიც გახდათ მანამდე, რომ იცოდეთ და ყოველთვის ჰქონდა ბატონ ზურაბ ჟვანიასთანაც ძალიან ახლო მეგობრობდა, ურთიერთობდა და ну, რაღაც მათ შორის ეს ტი პოლიტიკური საქმეანი ურთიერთობა ქონდა. ანუ პოლიტიკურ პროცესებში ის ყოველთვის რა შეიძლება არაპირდა, მაგრამ თვითონ არასოდეს არ აღიქმებოდა პოლიტიკური. კი, თვითონ არა, მაგრამ ის თანამონაწილეობდა რჩევებსაც აძლევდა სხვადასხვა პოლიტიკოსებს და შესაბამისად პოლიტიკაში ეხა ვერ ვიტყვით რომ არავითარი ეს არ აქვს ცოდნა ან გამოცდილება. მაგრამ კვლავ ვიძახი რომ საქართველოს პრეზიდენტს ბევრი კანდიდატის წინაშე ბევრი მოთხოვნაა. ის რეალურად უნდა წარმოადგენდეს ქართველი კაცის სახეს ერთი მხრივ და ის პოლიტიკაში გაწაფულიც უნდა იყოს მეორე მხრივ და მისი მიდგომები საქართველოსადმი უნდა იყოს ქართულ ტრადიციებზე და ქართულ ზნეობაზე და ქართულ მართლმადიდებლობაზე დაფუძნებული. აი ესეთი უნდა იყოს საქართველოს პრეზიდენტი და თუ კითხვა მარგველაშვილზე, ჩემი აზრით ის ასეთ ამ კრიტერიუმებს არ აკმაყოფილებს. ჩვენ ვარ გამოგვივიდეს რომ ხა მარგველაშვილს რაღაც ანტი რეკლამა გაუკეთეთ. მოდით სხვა კანდიდატებზე სხვა და ძირითადი კანდიდატები ვინც არიან. თქვათ ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი, მე მგონი ნაციონალური იქნება ბაქრაძე. ჩემი აზრით ნაციონალური მოძრაობა საერთოდ არ შეიძლება, ეს ჩემი პირადი აზრია, ყავდეს კანდიდატი. ნაციონალური მოძრაობა არის დამნაშავე ორგანიზაცია, ის საერთოდ უნდა გაუქმდეს და ის კანდიდატები, რომელსაც ჩვენ ვლაპარაკობთ ახლა, ნაციონალური მოძრაობის, ბარამიძე, ბაქრაძე, ვინც პრაიმერში მონაწილეობენ, იქ მალაშხია და კიდევ ვიღაც არ ვიცი, ეს ხალხის ციხეში უნდა ეშდეს. როგორ შეიძლება ისინი იყვნენ პრეზიდენტობის კანდიდატები? ეს ხალხი თანამონაწილეა ყველა იმ დანაშაულისა, ამათ ეკავათ მაღალი თანამდებობები, საპასუხისმგებლო თანამდებობები, შეიძლება უშუალოდ, აი პირდაპირ, როგორც დაუშვათ ვანო მერაბიშვილი პირდაპირ მონაწილეობდა დანაშაულში, ესენი პირდაპირ თუ არა ირიბად მონაწილეობდნენ. ან ციხეში უნდა იჯდნენ და რომელსაც ისე არ დაუშავებია, რომ ციხეში იჯდეს, ის მინიმუმ პოლიტიკაში არ უნდა მოღვაწეობდეს უკვე. ამიტომ ეს სრულიად სამარცხვინოა, რომ ეს ხალხი რაღაცა კიდე ცდილობს რაღაცის კანდიდატი იყოს. მაგრამ აქ არის ერთი უცნაური ამბავი. ისიც რა ხდება, აი ეს განაჩენი პოლიტიკაში მონაწილეობდეს თუ არ მონაწილეობდეს რომელიმე ძალა ან რომელიმე პერსონა, უნდა გამოკონდეს საზოგადოებას. სამწუხაროდ უნდა საზოგადოება ევანდელ საზოგადოებაში საქართველოსში კიდევ არის, მე არ ვიცი რა პროცენტი ეს, მაგრამ კიდევ არის რაღაცა სერიოზული პროცენტი, არა, რომელიც ხომ არის ეს 10%-ის მარგლებში? შეიძლება მეტი. კი, მოდი ერთი რამ თქვა. ცოტა? მოდი ერთი რამ თქვა ახლა ესეთ თემაში ეხე, რომელიც საინტერესოა ძალიან და მაგრამ თქვა ეს. რამდენიმე დღის წინ იყო, მე უყურებდი უბრალოდ ეთერს და გედი ფოფხაძე იყო ეთერში და მან თქვა, რომ აიო, ნაცმოძრაობამო. რაც აიღო, ის აიღო და მე ხარ არ ვიცი სხვაგან როგორ იყო და ბორჯომშიო ნამდვილად 36% აიღო. ახლა მე მინდა ამაზე რა ვთქვა, იცი რომ მე მართლა არ ვიცი, შეიძლება ბორჯომში მართლა აიღო 36%, წარმოდგენა არა მაქვს. არავითარი საფუძველი არ მაქვს, რომ არ ვენდო ახლა თქვა გედი ფოფხაძეს. შესაძლებელია მართლა აიღო, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა ის, რაც მე ვიცი. ნებისმიერმა ადამიანმა, ვინც ცესკოში მუშაობდა იმ დროს და ეხაც თითქმის ყველა მუშაობს, მე ხარ გულისხმობ დამლაგებელს ან დარაჩს ან თქვათ ადამიანს, რომელიც ბეჭდავს კომპიუტერს, ცესკოს მეტნაკლებად დაბალი, ნუ მეტნაკლები თანამდებობის პირმა, ყველა თავმჯდომარიდან დაწყებული და ქვევით რო ვიაროთ კიდე 3-4 საფეხურ, აბსოლუტურად ყველა იცის ეს და ვინც ამ საკითხში ჩახედულია, მე ვიქნები ეს თუ სხვები, ყველა მიცეს, რომ ნაცმოძრაობამ რეალურად 15% მიიღო. ეს ცნობილი ამბავია. ეხლა ჩვენ ხო არ ვცხოვრობთ სადღაც კოდებში,
კუნძულზე ზღვაში მოწყვეტილი ყველაფერზე. Wins ჩახედული ამ პროცესებში ყველა მიწის რომ რაც მოძრაობა მაიღოთ 15% სხვა შორის შეგახსენებ რომ ობიექტივის ყველა გამოკითხვაში 14% 13% ეს იყო და ივანიშვილის ხო 60-62 დანარჩენები იყო რომლებიც ჯერ არ გარკვეულან ან არ სურთ პასუხის გაცემა აი როგორ იყო 60-62% იანვარში თებერვალში მარტში აპრილში მაისში ივნისში ივლისში აგვისტოში სექტემბერში სულ უჭერდა ივანიშვილის ხარს ასე რომ ივანიშვილი ყველა ვარიანტში იგებდა და 13-14% უჭერდა მხარს ნაცმოძრაობას. დანარჩენი ამბობდა რომ ან არ მინდა ამ პასუხზე კითხვაზე გიპასუხო, ან არ მინდა გავერკვიო. გასაგებია რომ კადრების მერე ყველა გაერკვია ქართული ოცნების სასარგებლოდ, მაგრამ კადრების თავარი დამსახურება ეს არ იყო. იყო რომ იმან ვეღარ გაბე და გაყალბება. ამ ხელა მაინც გააყალბა. 15% მიიღო 40 დაიწერა. იმას რეალური 60-62% რაც ქონდა ის დაუწერა. ამიტომ ამათ მარჩენები გააყალბეს. ამათი მხარდამჭერი არის 15 იყო 15 დღეს დარწმუნებული 15% არ იქნება. ეს ერთი მხარეა საკითხის. ახლა არსებობს საკითხის მეორე მხარე. ნებისმიერ დიქტატორს ვალერი ნებისმიერს ყოველთვის ყავს მხარდამჭერი. ეს საერთოდ სტატისტიკურად აი სოციოლოგიას ვინ სწავლობდა ყველა მიცის რომ სტანდარტულად ნებისმიერ დიქტატორულ რეჟიმს 12-15% დიდი განსხვავება დიქტატორსა და დამნაშავეს შორის. შეიძლება დიქტატორი იყოს და დამნაშავე არ იყოს. Ну, თითქმის ყველა დიქტატორი დამნაშავეა, მაგრამ ჩვენ ახლა ვლაპარაკობთ სწორედ ამაზე. ამას 2 წლის წინაც ამოიღეთ ეთერში, ვამბობდი მე რომ სოციოლოგიაში დიქტატორებს აქვს 12-14%. ასე რომ, გასაგებია რომ ვიღაცა უჭერს ხარს სააკაშვილს, მაგრამ დამნაშავე დიქტატორის ისჯება მისი პოლიტიკური პარტია იშლება, იგრძალება და მის წარმომადგენლებს ეგრძალება კიდე პოლიტიკაში მონაწილეობა. ჩვენ სულ ვამბობდით, რომ რამდენიმე ტიპის დამნაშავენი არიან. არიან მაღალი ტიპის დამნაშავენი, მერაბიშვილი კარგია ციხეში ზის, ახალაია კარგია ციხეში, სააკაშვილიც უნდა ჩაჯდეს, კიდია იქ ბოკერია, სხვები უგულავა, ესენი უნდა ჩაჯდნენ ციხეში. არის კიდე მეორე ტიპის დამნაშავენი, რომლებიც ესენი არიან დანაშაულის შემოქმედები. არიან მეორე ტიპის განხორციელებლები დანაშაულის რომელიც ასევე უნდა იჯდნენ ციხეში ვინც მაგრამ უამრავი ხალხი ახლა ვინც არახორციელებდა ამაჩი ვიღაცეებს თუ დანაშაული არ მიუძღვით შეიძლება თავისუფლად მოღვაწეონ მაგრამ ვიღაცა შეიძლება უბრალოდ აეგრძალოს რაღაცა საქმიანობა ახლა მე ამას რატო გეუბნებით რომ დავით ბაქრაძე პარლამენტის თავმჯდომარე იყო ახლა რა სინდისი შეიძლება ამ კაცმა იმონაწილეოს არჩევნებში. დავით ბაქრა სააკაშვილმა ეს ვერ მოუგო გაჩეჩილაძეს, ლევან გაჩეჩილაძეს არჩევნები ცნობილია, 50% კი არა, 48 ქონდა გაჩეჩილაძე სამწუხაროდ მანაც ვერ გადალახა, მაგრამ სააკაშვილს საერთოდ 29% ქონდა. და შტაბის უფროსი ვინ იყო? ბაქრაძე. იმონაწილეობა ამ გაყალბებაში ამის მერე გახდა პარლამენტის თავმჯდომარე. კი, მაგრამ თუ არავინ არ წაუყენებს ამ ბრალდებას? აი, უყენებ ჩვენ. ყველა მიცის ეს ყველაფერი, მაგრამ არავინ არ განსჯის, არავინ არაფერი და ახლა კიდე უნდა მოგვევლინოს კანდიდატი. კარგი, ჩვენ სხვა კანდიდატებს ვთქვათ, მაგრამ მოდი შემოვიყვანოთ ნაყოფი. კი ბატონო, დიდი ხანია გვეძოდება. გისმენთ ყურადღებით. გისმენთ ისაუბრეთ. გაიტიშე სამწუხაროდ. დიახ, ქალბატონი ბურჯანაძე. ქალბატონი ბურჯანაძე პოლიტიკაში ბევრად უფრო გაწაფული და მონაწილეა, ვიდრე დაუშვათ ესენი. ხო? გაწაფო ერთია, მაგრამ ქალბატონი ბურჯანაძე არის ვარდების რევოლუციის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი. ერთ-ერთი თანაავტორი, თანაშემოქმედი, მან უნდა უპასუხოს საზოგადოებას აი ესეთ კითხვებზე, რომელიც საზოგადოებას მის მიმართ აქვს, გასაგებია, რომ რაღაცა პასუხები უნდა გასცეს. ყოველ შემთხვევაში ახლა განსხვავება რა არის, რომ ქალბატონ ბურჯანაძეს არ შეიძლება აეგრძალოს არჩევნებში მონაწილეობა, როგორც ჩემი აზრით ეს უნდა მოხდეს ბაქრაძეს მიმართ. აქ სხვა ვითარებაა, ხო? მაგრამ თუ ჩვენ მას შევადრით ვის, მაგალითად მარგველაშვილს, როგორც პოლიტიკოსი ჩემი აზრით მარგველაშვილზე უფრო სერიოზული და უფრო წონიანი პოლიტიკოსია ის. ეს შემიძლია გითხრათ. რეალურ კონკურენციას ალბათ გაუწევს ის, მაგრამ
რამდენად იქნება მხარდაჭერილი ის და საზოგადოების მხარდაჭერას რამდენად მოიპოვებს, ეს ბევრ ფაქტორებზე იქნება დამოკიდებული, ძალიან ბევრ ფაქტორებზე. საქმე იმაშია, რომ მარგველაშვილს ხალხი მარტო იმიტომ დაუჭერს ხარს, რომ ეს ბიზნესმენი შულმა წარადგინა. გესმით, ანუ იმას მყავს წარმდგენი, ყავს მას და ამ წარმდგენის გამო ის მოიპოვებს პროცენტებს. კი, ნამდვილად ეგრეა. ბურჯანაძემ ისეთი რამ უნდა გააკეთოს და ისეთი რამ უნდა შესთავაზოს საზოგადოებას, რომ იმიტომ რომ ბურჯანაძეს არ ყავს წარდგენად ბიზნესმენი. ესე იგი ბურჯანაძემ სალომე ზურაბიშვილმა, ეს სალომე ზურაბიშვილსაც ეხება, თუ სხვა კანდიდატებმა, უნდა ისეთი რამ გააკეთონ, რომ საზოგადოებამ დაინახოს, რომ ეს კანდიდატები უკეთესია, ვინაიდან მათ უკან არადგა სივანიშვილი. რომ მათ შეუძლიათ რაღაცა შესთავაზონ კონკრეტული რაღაცა საზოგადოებას და ქვეყანას. ჯერჯერობით ჩანს ეს შეთავაზება? მე ჯერჯერობით ვერავითარ შეთავაზებას ვერ ვხედავ. მე საერთოდ ვერ ვხედავ საპრეზიდენტო კამპანიას. აი ჩვენ ახლა ესეც უნდა ვთქვათ და ვინმე ხედა რამე საპრეზიდენტო კამპანიას აქ ადგილი? ჩვენ დავინახეთ რომ რომელიმე პრეზიდენტობის კანდიდატმა ქვეყანას და ხალხს და საზოგადოებას უთხრა რაიმე, საერთოდ რაიმე. რატომ უნდა სამწუხაროდ ვერ ხედავ? მე ვფიქრობ რომ ჯერჯერობით არავითარი საპრეზიდენტო კამპანია არ არის. პრეზიდენტობის კანდიდატმა როგორც მინიმუმ ხალხს უნდა უთხრას, რატომ უნდა ავირჩიოთ ჩვენ ეს პრეზიდენტი? აქ მეორე საშიშროებაც არის, არა თუ ჯერჯერობით არ არის. მე ცოტა გამიჭირდება წარმოვიდგინო, რომ ამათ რამე სათქმელი ქონდათ ისეთი პრეზიდენტი. არ ვიცი, მაგას ვამბობ, არავინ ჯერჯერობით არაფერს არ ამბობს. არც ერთი კანდიდატია, ჩვენ გვაქვს რაღაც მოცემულობები. აი მოცემულობა არის ესეთი, რომ პოლიტიკაში ნამდვილად მონაწილეობდა ბურჯანაძე, ნამდვილად მონაწილეობდა სალომე ზურაბიშვილი, ეს ორი ადამიანი, ამათ მოცემულობა ეს აქვთ. ისინი პოლიტიკაში იყვნენ და ვერავინ ვერ იტყვის რომ არ იყვნენ ან არაფერი არ შეუძლიათ, მაგრამ არც ერთ მათგანს არაფერი არ შეუთავაზებია ჯერჯერობით საზოგადოებისთვის და ფაქტობრივად საზოგადოებას არ აქვს პასუხი კითხვაზე, რატომ უნდა დაუჭიროს ამ ხალხს ხარი. მათ არაფერი შესთავაზეს საზოგადოებას. არის კიდე მარგველაშვილი, რომელიც პოლიტიკურ პროცესებში იყო, მაგრამ საჯარო პოლიტიკაში არასოდეს არ ყოფილა, რომელსაც ასევე არაფერი არ შეუთავაზებია საზოგადოებისთვის, გარდა იმისა, რომ აი ბიძინა ივანიშვილი არის მძიმეწონიანი ფიგურა ქართულ პოლიტიკაში და ქართულ სინამდვილეში, რომელიც ამბობს, რომ მე მხარს უჭერ მარგველაშვილს და ვინც მე მიჭერთ ხარს, დაუჭირეთ მათაც მხარი მარგველაშვილს. ახლა ასეთ ვითარებაში, ну, ძალიან რთულია, უფრო მაინც მარგველაშვილის შანსები მეტია. კი, ჯერჯერობით. ასეთ ვითარებაში მისი შანსები მეტია, იმიტომ რომ კი, ახლა NDI გვეუბნება, რომ იყოს 19% აქვს მარგველაშვილს და სხვა და სხვა, მაგრამ თუ ისე მოხდება, რომ პირველი ტურიში ვერ გახდება პრეზიდენტი კაცი, მაგრამ მეორე ტურში მარგველაშვილი იქნება და ვთქვათ ბაქრაძე, რომელიც აიღებს თუნდაც 8% სიტყვაზე და მარგველაშვილი 29%. გასაგებია რომ მეორე ტურში ჩვენ ყველა, მათ შორის მეც და შენ, წავალთ და მარგველაშვილს მივცემ ხმას, იმიტომ რომ ბაქრაძეს ჩვენ ხმას არ მივცემთ. აი ეს ერთი მაგალითი მომყავს მე. თუ კი ისე მოხდა რომ მეორე ტურში აღმოჩნდა ზურაბიშვილი და მარგველაშვილი ან ბურჯანაძე და მარგველაშვილი, ძალიან რთული სათქმელია ვინ გახდება პრეზიდენტი. ძალიან რთული სათქმელია, მაგრამ კვლავ ვიმეორებ, რომ ამ შემთხვევაშიც ბურჯანაძემაც და ზურაბიშვილმაც რაღაცა უნდა უთხრან ხალხს ისეთი. აი ამიტომ მოტივაცია უნდა გაუჩინონ. აი ნახეთ რა საინტერესო რაღაცა თქვით ახლა. ამიტომ ხელისუფლება და ივანიშვილი შეიძლება გადაიხარონ იქით, რომ როგორმე მეორე ადგილზე სწორედ ბაქრაძე გაიყვანო. საერთოდ მე მხოლოდ ერთი რამ შემეძლია ურჩიო ხელისუფლებას, რომ ისეთი კანდიდატი, შეცვალონ კანდიდატი და წარუდგინონ საზოგადოების ისეთი კანდიდატი, რომელიც საზოგადოების თვალთა ხედვაში ნამდვილად აკმაყოფილებს საქართველოს პრეზიდენტის სათვის წაყენებულ კრიტერიუმებს და თან განსაზღვრონ კრიტერიუმებს. საქართველოს შეიძლება მოიძებნოს ასეთი კაცი, მაგრამ იმ გუნდში მოიძებნება? გუნდს თავი უნდა დაანებონ. საქართველოს პრეზიდენტი უნდა იყოს ქართველი კაცი, რომელიც მართლა ყველასთვის მისაღებია. კარგით, მე ერთ განცხადებას გავაკეთებ. ძალიან დიდი სიამოვნებით უმასპინძლებდი მე პირადად პრეზიდენტობის კანდიდატებს აი ამ პროგრამაში. ძალიან დიდი სიამოვნებით უმასპინძლებდი. მოიწვიე მე, მე მგონი მოვლენ. მე მგონი მოვლენ, თუ არ უნდა მოვლენ, მაგრამ მოვლენ, მოვლენ. მოდით შემოვიყვანოთ მაშინ, ზარია ისა. ისმეთ ყურადღებით, მოგესალმებით. მოგესალმებით პატივის სემით. გამარჯობათ. ბატონო დავით, თქვენთან ეგეთი შეკითხვა. კი ბატონო. აი სამ რომ
თუ საიდუმლო არ არის. ძალიან მაინტერესებს, რა შეფერხებას, რა ბარიერს ხედავთ, რატომ არ აქვს სული, რომ თქვენ ჩაგრიონ ამ ამბავში. ისე მაინტერესებს ძალიან. რომელ ამბავში? შეფერხებას ხედავთ თქვენ? რომელ ამბავში? რომელ ამბავში, ალბათონ? ეს ერთი და მეორე. გარდა დასახელებული პრეზიდენტების კანდიდატებისა, თქვენ პირადად ვის ხედავთ მომავალში, თქვენი შეხედულებით მომავალ პრეზიდენტად? და მესამე, თქვენ ვიცი, რომ ნამდვილად დიდი სრული არა გაქვთ პრეზიდენტობის განცხადებიდან პირად, მაგრამ ბატონ ბიძინას წასვლის შემდეგ ნამდვილად შესრულებით პრემიერ მინისტრობას თქვენსაც. ნამდვილად, რომ ყველაფერს თუ შეიძლება ითქვას ორგანიზებულად, გაწონასწორებულად, პრაგმატულად და რაც მთავარია, ქართული იდეების გამტარებელი იქნებით ყოველთვის რუსეთშიც და ევროპაშიც და ამერიკაში. ამაში დარწმუნებული ვარ ნამდვილად. ამიტომ ჩემი დიდი სურვილი, მაგალითად, თქვენი პრემიერ მინისტრობა იქნება მომავალში. გასაგები. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. სხვათაშორის, ეგ შეკითხვა მე დაგისვით, ბატონო დავით, ხომ არ გეყოლებათ მეთქი თქვენი კანდიდატი? ბატონო, სამივე კითხვას უპასუხებ. პირველი კითხვა ასეთი იყო: რატომ არ გვავალებენ, მაგალითად, ჩვენ, რომ ამ ბრიუსელში, ან სტრასბურგში, ან ვაშინგტონში დავალაგოთ ის პრობლემები, რომელსაც დღეს კოჰაბიტაცია ქვია და ასე შემდეგ? იმიტომ რომ კოალიცია არის ქართული ოცნება, ამ კოალიციაში არიან სხვადასხვა პარტიები, ზოგიერთი პარტიები, ჩემი აზრით, ეს ჩემი პირადი აზრია, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ მე ასე მგონია, რომ ზოგიერთი პარტიები, რომელიც შედის კოალიციაში, უფრო მეტად კოალიციაში სინამდვილეში ნაცმოძრაობასთან არიან, ვიდრე ქართულ ოცნებასთან, და მათი პოლიტიკაში არსებობა სწორედ კოჰაბიტაციას უკავშირდება. თუ არ იქნება კოჰაბიტაცია, ეს პარტიები 2 და 3 კაც ვერ მოიპოვებენ მხარდამჭერად და პოლიტიკიდან გაქრებიან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მათი ინტერესია ეს კოჰაბიტაცია და ისინი ახერხებენ ჯერჯერობით, და ბიძინა ივანიშვილი რაღაცნაირად იძულებულია, რომ მათ დაუთმოს ეს ნაწილი საქმეს. აი ამიტომ. ანუ მე ვამბობ, რომ კოჰაბიტაცია იმიტომ არის, რომ ეს უნდა ნაცმოძრაობას პირველი, ეს უნდა ქართულ ოცნებაში შემავალ რამდენიმე პარტიას, ჩემი აზრით, ვიმეორებ, შეიძლება მე ვცდები, მაგრამ რესპუბლიკურ პარტიას სულს კოჰაბიტაცია ძალიან, კიდე სხვა პარტიებს, რომლებსაც ეგრეთ წოდებული პროამერიკული პარტიები ჰქვია, მათ სულთ კოჰაბიტაცია, პარტიებს ან ორგანიზაციებს ან პიროვნებებს, და სწორედ ეს ადამიანები მართავენ დასავლეთში, მათ აქვთ ჩაბარებული ამ საკითხების მართვა, და ისინი არავის არ უშვებენ ახლოს ამასთან, და თვითონ კი არ მართავენ ამ საკითხებს, არამედ სწორედ აი ამ კოჰაბიტაციის რეჟიმს ქმნიან. ეს ერთი. რაც ეხება პირველი საკითხი. რაც ეხება იმას, ჩვენ რატომ არ ყავს ჩვენი კანდიდატი? ჩვენ რატომ არ? იცით რა შეასაქმე? აქ არის რამდენიმე მომენტი. ხა, ჯერ პირველი, რომ ჩვენ არა კოალიცია ქართულ ოცნებასთან, არამედ თვითონ ორგანიზაცია, პარტია ქართულ ოცნებასთან, ბიძინა ივანიშვილთან, ამ პარტიასთან, ჩვენ ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით კიდე გვაქვს სტრატეგიული მოკავშირეობა, და ჩვენი მხრიდან ახლა არ არის, მე მგონი, მიზანშეწონილი და სწორი, რომ ჩვენ წარვადგინოთ ჩვენი კანდიდატი, თუმცა და არ ვაპირებთ ამას. მაგრამ მე ახლა მინდოდ გქონა, რომ ეს მოკავშირეობა შეიძლება დაირღვეს, თუ ხელისუფლება გააგრძელებს აი ისე ცხოვრებას, როგორც ცხოვრობს. სინამდვილეში მე ვერც ერთი მიმართულები წინსვლას ქვეყანაში ვერ ვხედავ, ვერც ერთის. ვერც პოლიტიკური მიმართულებით, ვერც ეკონომიკური, ვერც სოციალური მიმართულებით, და უფრო მეც გეტყვით, ჩემშიც, ისევე როგორც ქართულ ხალხში, გაბრაზება და გაღიზიანება და გაბრაზება იზრდება ყოველ დღე, ყოველ დღე. და ის რომ მე კითხები არ დამავიწყდება, ყველა კითხვას უპასუხებ, ის რომ დღეს სხვადასხვა მინისტრებად ან დეპუტატებად და პოლიტიკის შემქმნელებად ჩვენ გვევლინება ის ადამიანები, რომლებიც, სამი ვარიანტია, ყველაზე ცუდი ვარიანტი, საერთოდ ნაცმოძრაობის გვერდზე იდგნენ. მეორე ვარიანტია, რომ სახში ბრძანდებოდნენ ან საზღვარგარეთ სადღაც, და იქ ტელევიზორში გვიყურებდნენ, ჩვენ ყავასვავდნენ და კიდე
ლანძღავდნენ, რომ ესენი რას ვერ ისვენებენ და სახლში რატო არ არიანო და დღეს რაღაცა თანამდებობებზე აღმოჩნდნენ სრულიად გაუგებარი კრიტერიუმებით, არც ცოდნა აქვთ სხვაზე მეტი, არც განათლება, არც უნარი აქვთ სხვაზე მეტი და არც ბრძოლის უნარიანობა. და არაფერი არ განუცდიათ ის ტკივილი, რომელიც ჩვენ განვიცადეთ მთელი ამ 9 წლის განმავლობაში და მათთვის კოჰაბიტაცია მისაღებია. ისინი არ არიან გაბრაზებული ნაცმოძრაობის, მათი ბიძაშვილები და ნაცნობები არავის არ დაუჭერია ციხეში. მათი გესმით ხო? ისინი ამას არ განიცდიან. და ეს ხალხი რომ მართავს და ამ დროს ის ხალხი ვინც მართლა იბრძოდა, სრულიად უმადურად არის მივიწყებული და არავის არ აინტერესებს, ეს იწვევს საზოგადოების გაღიზიანებას და გაბრაზებას. საზოგადოების არცერთი რეალური იმედი დღეისათვის არ გამართლდა და ეს იწვევს საზოგადოების სასტიკ გაბრაზებას და გაღიზიანებას და გაბრაზებას. ჩვენიც გაბრაზება და გაღიზიანებაც იზრდება და შეიძლება ამან რაღაცა წერტილს მიაღწიოს და ჩვენ დავცილდებით ერთმანეთს და გავხდებით ისეთი ოპოზიცია, რომ არ დასიზმრებია ამათ როგორი ოპოზიცია ვიქნებით ჩვენ. ამიტომ ეს საკითხები ჯერ კიდე წინა. ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე ჩვენ ვთვლით, რომ ეს არასწორია. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, რომ მე ჩემი კანდიდატურა ან ვინმე წარმოადგინოთ დღეს პრეზიდენტობის კანდიდატად, იმიტომ რომ მე გეუბნებით რა მოხდება. იმის გარდა რომ გაგვლანძღავენ, ყველანაირ შეურაცხყოფას მოგვაყენებენ, ყველანაირ ეთერს დაგვიხშობენ, სიუცეს და ასე შემდეგ, მეტი არაფერი არ მოხდება. ეს არ მოიტანს ამ ეტაპზე, როდესაც ერთის ხრივ არის ძალიან ცუდი ბოროტი პარტია, ნაცმოძრაობა, რომელიც ჯერ კიდე ბევრ ბერკეტს ფლობს და სუსტი ხელისუფლება, რომელიც იმას ვერ ერევა, შედეგი მიღწეული არ იქნება. ლანძღვაგინების მე ჩვენ არაფერს არ მოვიმკით. მე არ მინდა ეხლა ვთქვა, ვის ხედავ მე, ვინ იქნებოდა კარგი კანდიდატურა პრეზიდენტობის. ეს უხერხულია უბრალოდ ამას. არა, რა თქმა უნდა, მეკეთა. ამიტომ მე მინდა რომ აუარო ამ კითხვას გვერდი, თუმცა მომავალში არ გამოურიცხავ რომ ჩვენ ეს ვთქვა. ყოველ შემთხვევაში დღესდღეობით მე მინდა რომ ამას ხარი გვერდი აურიო. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრობას, ჩემი მიზანი არ არის პრემიერ-მინისტრობა, ეხლავე შემიძლია გითხრათ, ისევ როგორც არ არის პრეზიდენტობა. მაგრამ ის რომ ჩვენ ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები გვინდა მოვიგოთ და ის რომ ჩვენ გვინდა მოვიგოთ საპარლამენტო არჩევნები და თუ ღმერთი ძალას მოგცემს, უმრავლესობით მოვიგოთ, ეს უდაოა. მაგრამ უმრავლესობითაც რომ მოვიგოთ ჩვენ საპარლამენტო არჩევნები და საშუალება მოგვეცეს ჩვენი კანდიდატურა წარმოადგინოთ პრემიერ-მინისტრობის, ეს მე არ ვიქნები. აი ამის თქმა ეხლავე შემიძლია. გასაგებია. დიდი ვარაუდით ეს მე არ ვიქნები. რატომ არ ვიქნები ეს მე? დღეს ამაზე ნაადრევი ლაპარაკი, იქნება მომავალში ამაზე საუბარი. კვლავ ამბობ მე, პოლიტიკა ისე უნდა წარიმართოს და ნაბიჯები ისე უნდა გადაიდგას, რომ ამან ქვეყანა სერიოზული დადებითი შედეგები მოუტანოს. ასე რომ ყველაზე დამანგრეველი და დამაზიანებელი არის ქედმაღლობა და ყველაზე მომგებიანი მათ შორის პოლიტიკაში არის სწორი გონივრული თავმდაბლობა. ჩვენი ამოცანა ის არაა, რომ რაღაც სკამი დავიკავოთ. ჩვენი ამოცანაა შევქნათ ნამდვილი პოლიტიკა, რომელიც ქვეყანას ნამდვილ დადებით შედეგს მოიტანს. მოდით აი აქ დავსვათ წერტილი, შევისვენოთ 5 წუთი და დავაბატონოთ. ბატონო, დროებით დავემშვიდობოთ.